საღამოშვიდობისა თქვენ უყურებთ და ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკა ბერიძესთან. ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ, რომ ხელისუფლება დასავლეთ საქართველოში შეიარაღებულ ფორმირებებს ქმნის. მე მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო იმას, თუ რა ხდება დასავლეთ საქართველოში, რატომ იქმნება სამხედრო ფორმირებები, ვინ აიარაღებს მათ. ეს ცალსახად ბადებს ეჭვს, რომ სააკაშვილი არ ამზადებს ნიადაგს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნებისთვის, ის ამზადებს ნიადაგს პოლიტიკური ოპოზიციის ოფიციალური განადგურებისთვის. ეს განცხადება დღეს ირაკლი ალასანიამ დიპლომატებთან შეხვედრისას გააკეთა. საქართველოს პრეზიდენტი კი თავის მხრივ მოსახლეობას პირდება, რომ ის ხალხი, ვინც წლების განმავლობაში საქართველოს ძარცვავდა და ახლა ისევ ერთად არიან შეკრებილი, რომ როგორმე უკან ჩაიგდოს ძარცვის სადავები, ხელისუფლებაში ვეღარ მოვა. რისთვის ემზადება ხელისუფლება და როგორ უპირისპირდება შიშს ოცნება? პირდაპირი საუბარი დავით უსუფაშვილთან. გადაცემის მეორე ნაწილში რატომ უპირისპირდებიან ერთმანეთს სტუდენტები? ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას უნივერსიტეტის სტუდენტისგან ლევან ლორთქიფანიძისგან შევეცდებით. თქვენ უყურებთ ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს. დავით უსუფაშვილია ჩვენი სტუმარი. საღამოშვიდობისა ბატონ დავით. მოგესალმებით და გილოცავთ ჩვენ ფორმატში დაბრუნებას დღეს პირველად ვარ თქვენს ახალ ტელევიზიაში. დიდი მადლობა. დღეს თქვენმა პოლიტიკურმა პარტნიორმა ირაკლი ალასანიამ შეხვედრაზე, რომელზეც ერთად იმყოფებოდით, ეს იყო დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრა, იქ იყო ბიძინა ივანიშვილიც, განაცხადა, რომ დასავლეთში ხელისუფლება ამზადებს შეიარაღებულ რაზმებს, რამაც გარკვეული პანიკა გამოიწვია უკვე, თუმცა ჯერჯობით მხოლოდ ინგლისურენოვანი ვერსია არის ამ გამოსვლის გავრცელებული სოციალურ ქსელებში. რა საფუძველი აქვს ამ განცხადებას? თქვენ რამდენად ხართ საქმის კურსში, რომ ხელისუფლება მართლაც ამზადებს შეიარაღებულ ფორმირებებს დასავლეთ საქართველოში? დღეს მართლაც ჰქონდა შეხვედრა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან. ამ შეხვედრის თემა იყო ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები სხვადასხვა რაიონებში და ქალაქებში, მოსახლეობის აქტივისტების მასობრივი დაბარება, მათი შეურაცხყოფა და ამ შემდეგ, რომელსაც ჩვენ ალბათ შევეხებით ამ განაცემაში. ამ საუბრის დროს, როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ ჩვენი მზადყოფნა იმისათვის, რომ საქართველოში ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები და არჩევნების გზით მოხდეს ხელისუფლების სრულება, ირაკლი ალასანია მართლაც განაცხადა ამის შესახებ. მე ამის თაობაზე პირველად არ მესმის, სხვა წყაროებიდან, პრესიდან მსმენია, რომ სხვადასხვა უწყებები, ჩემთვის არ არის ცნობილი რომელი უწყებები, მართლაც არიან დაკავებული გარკვეული მოქმედებებით, რომელსაც მილად რომ თქვა ახსნა არ აქვს. ხო, შეხვაში მე არ ვიცი რა ხდება. ჩვენ გვიკავშირდებოდნენ და გვიკავშირდებიან მოქალაქეები, რომლებიც ამბობენ და ირაკლი ალასანი ამაზე მიუთითებდა, ირაკლის მოგეხსენებათ, განსაკუთრებით ხშირად სტუმრობს სამეგრელოს რეგიონს და უკეთფლობს სიქაურ სიტუაციას, და ირაკლი მართლაც თქვა, რომ შეინიშნება საკმაოდ რაღაც საეჭვო მოძრაობა, საეჭვო ბიოგრაფიის და წარსულის ხალხის მიერ, რომლებსაც ხელისუფლება სხვადასხვა ორგანიზებულ ფორმირებებად განიხილავს თუ ამზადებს. ამ თემაზე დეტალები ჩემთვის ნამდვილად არ არის ცნობილი, მაგრამ როგორც გითხარით, ირაკლი ხშირად არის სამეგრელოში, მას მეტი კონტაქტი აქვს იქ, მისი პროფესიული წარსულიდან გამომდინარეც მეტად არის ჩახედული ასეთ ვითარებაში. როგორც ჩანს, მას ჰქონდა იმის საფუძველი, რომ ამის თაობაზე ხმამაღლა განეცხადებინა. თუმცა ის იყო ორი დღის წინ პირდაპირ საუბრის სტუმარი და მსგავსი განცხადება არ გაუკეთებია, როგორც ჩანს, გუშინ წინ არ არსებობდა ამ განცხადების საფუძველი. როგორც გითხარით, თავისთავად იმის თაობაზე, რომ მაგალითად მე რამდენჯერმე დამიკავშირდნენ ჩვენი პარტიის წევრები და თქვენ ხომ არაფერი ვიცით რა ხდება, ვინაიდან მათ აქვთ ინფორმაცია, რომ მათი თანასოფლელები, თანამოქალაქეები შეიარაღდნენ, სადღაც მიდიან ხოლმე, მერე მოდიან ხოლმე. ეს არ უნდა აურიოთ იმ პროცესში, რა ეს რეზერვისტების მომზადების სისტემა რომ აა, იმიტომ რომ იქ რეზერვისტები გაივლიან ხოლმე რაღაც გარკვეულ კურსს და ბრუნდებიან სახლში, მაქსიმუმ მათ თან ატანენ რა ქვია, ტანსაცმელს და რაღაც არაიარაღს. ამიტომ ამის თაობაზე ირაკლი ალასანიამ მიმართა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, რომ ისინი დაინტერესდნენ ამითი, განსაკუთრებით ევროკავშირის მონიტორინგის მისია, რომელიც იმ რეგიონში საკმაოდ წარმოდგენილი მონიტორინგის ფარგლებში. ეს არის ერთგვარი პრევენცია იმისა, რომ ამე დამატებითი გართულებები არ მოხდეს. ეს გართულებები ჩვენი ხელისუფლების მხრიდან დღემდე არაერთხელ გვინახავს,
ის რომ ხელისუფლება მძიმე დღეშია და არჩევნებამდე მისვლის მას ძალიან ეშინია. ეს ძალიან ბევრი ფაქტორით დასტურდება, ბევრი ფაქტით დასტურდება. მიხეილ სააკაშვილი რომ განსაკუთრებით ბოლო ხანებში განსაკუთრებით გამოირჩევა გარკვეული ჰიპერ რაღაცეებით. Არ უნდა ხოლმე სიტყვები. Ის პირობებს აძლევს მოსახლეობას იმასთან დაკავშირებით, რომ ერთად შეკრებილი ადამიანები, ვისაც უნდა დაბრუნდეს ხალხის გასაძარცვად ისევ ხელისუფლებაში, ხელისუფლებაში ვერ მოვლენ. Რას ნიშნავს ასეთი განცხადება? Მე მგონია, რომ ის ხალხი, ვინც ხელისუფლებაში იყო და ქვეყანას ძარცვავდა, არ უნდა დაბრუნდნენ ხელისუფლებაში, რა თქმა უნდა. Ანუ ეთანხმები ამასობაში, მე ვთვლი, რომ ის ხალხიც, რომელიც არა ავტომატით, მაგრამ სხვა გზებით და საშუალებებით ამავე ქვეყანას ძარცვავს, ისინი უნდა წავიდნენ ხელისუფლებაში. იმიტომ რომ ხალხი, რომელიც საკუთარ თავს პრემიის სახით 75,000 ლარს უწევს, მაგალითად თბილისის მერი უგულავა, მაგალითად იმავე სამეგრელოს გუბერნატორი, მაგალითად პრემიერ-მინისტრი და მოქალაქეებს ეუბნება, რომ აი თქვენ გაძლევთ 30,000-იან ვაუჩერს, რომ მძიმე ზამთარი გადაიტანოთ, ეს არის ძარცვა. ეს არის ერთდროულად ბიუჯეტთან აღებული ფული, ხოლო ამ ხელისუფლებისთვის პროპორციები ასეა დაცული. Რო თითოეულ მოქალაქეს 30 ლარი მძიმე პირობებში 20 ხშირ შემთხვევაში ან 20 ან 20 ლიტრი დიზელის საწვავი და ამითი უნდა გაძლოს ხალხმა და თავად სახელმწიფო ოჯახებს მინიმუმ 50-75,000 ლარი ჭირდებათ დამატებით პრემიის სახით 40-50,000-იანი ხელფასის ზევით. ეს არის ძარცვა სწორედ სწორედ ბიუჯეტის ისე ხარჯვას, როგორცაც ეს ხელისუფლება ხარჯავს. ჩვენ არაერთხელ ვკითხავს ეს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ დავიღლები ამაზე საუბრით. მიხეილ სააკაშვილმა რაში დახარჯა ბოლო 2 წლის განმავლობაში 100 მილიონი ლარი. ამას ოცხალი თავით არ გვეუბნება. ის ამბობს, რომ ხარჯება იმ ინფრასტრუქტურის შექმნისთვის. Და რა გაჭირდა მერე, რომ ზრუნავს ხელისუფლება, მაგალითად იგივე საავადმყოფოები. სხვა შორის დაპირებას იძლევიან მიხეილ მაჭავარიანმა ამ სტუდიაში ორი დღის წინ განაცხადა, რომ ოქტომბრამდე 100 საავადმყოფოს გეგმა იქნება შესრულებული. ეს ჯადაცის მინისტრი შეიცვალა როგორც ჩანს ამ მიზნით. ეს საინტერესო ცნობა თავისუფლად. არის რეალისტური დაპირებები და არ ღირს ამაში იმთანხების დახარჯვა, რასაც ხარჯავს ხელისუფლება. თუ პრეზიდენტი ხარჯავს 50 მილიონს ასეთი კეთილშობილი საქმისთვის, რა გაუჭირდა რომ გითხრას ეს ამბავი? ლენტის გაჭრას ვერავინ ასწრებს, თუ კი რამე გაუკეთებია ამ ქვეყანაზე, 10 მაგად და 20 მაგად აბუქებს. სხვის გაკეთებულს თავისადმი იწერს. და თუ ამ თანხით ასეთი კაი საქმეები გაკეთდა, გვაჩვენონ ის ანგარიშები ხო დამშვიდებით ყველანი. ესე იგი რაღაც სხვა რამეში იხარჯება ეს თანხები, თორე დავასწრებდით მათ ამ ანგარიშების გამოქვეყნებას. ის ასაავადმყოფო და ყველაფერი დანარჩენი იხარჯება სხვა ფულიდან, იმავე ჯანდაცვის სამინისტროს ფულიდან, კერძო ინვესტორების ჯიბეებიდან. აქ კონკრეტულ თანხაზეა საუბარი. ბათუმი ავაშენია ამ ფულითო. გვითხრას კონკრეტულად ზვის და როდის გადაუხადა ეს ფული და ვერა ყველა გაიგებს, რომ თურმე მართალი ყოფილა. საქმე იმაშია, რომ სხვა რამეში ხარჯავს ეს ამ ფულს. თავის ვოიაჟებში, კონცერტებში, თავისივე ახლობლების კეთილდღეობის უზრუნველყოფაში, პოლიტიკური თუ სხვა ტიპის მეგობრებს ვარ, ეს მხოლოდ მისი პრობლემა არ არის. ეს ამ გუნდის პრობლემაა, რომელმაც ქვეყანა გაიხადა, ესე მართლა წამოწდება ხოლმე კიდე, სხვა დეკლარაციაში მთელი საქართველო უნდა შევიტანო. მართლა ასე გვიყურებს ის ჩვენ ყველას. ეს არის ჩემი დეკლარაცია. ესაა მისი დეკლარაცია, ესაა მისი სანავარდო, ესაა მისი ასპარეზი. ხალხიც, ბუნებაც, სიღნაღიც, მესტიაც, ბათუმიც, ეს რაღაც გასართობის საშუალებები, აი ბავშვი რო ააგებს ხოლმე რაღაცა თავის სამყაროს და აქ მანქანას დააყენებს, იქ სახლს ააშენებს და უხარია რომ აი ეს მისია. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ არც მძარცველები უნდა დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. სხვადასხვა ჯურის და სხვადასხვა რანგის, რაც გვახსოვს ბოლო ხანებში დაწყებული კომუნისტებისგან. და არც ეს მძარცველები უნდა დარჩნენ ხელისუფლებაში. ასე რომ თუ ამ ნაწილში ვთანხმდებით, მაშინ დარჩა ერთ-ერთი რამ: თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რომელსაც ვითხოვთ ქართული ოცნება, რომელსაც ითხოვს მოსახლეობის უმრავლესობა. ბატონ დავით, მოდით შევეხოთ თქვენს დღევანდელ შეხვედრებს. ერთი ეს იყო დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრა, სადაც გაკეთდა სწორედ ის განცხადებით დავიწყეთ ჩვენი საუბარი. თქვენ ასევე შეხვდით გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელიც დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებსაც შეხვდა. თქვენ მოითხოვთ უცხოელებისგან, ჩვენი მეგობრებისგან, იმას, რომ ისინი უფრო აქტიურად ჩაერთონ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებში. ამბობთ იმას, რომ ხელისუფლება სინამდვილეში არანაირი სამართლიანი არჩევნებისთვის არ ემზადება. საინტერესოა, რას ითხოვთ კონკრეტულად მათგან? როგორ შეიძლება მათ რაიმე ზეგავლენა, კონკრეტული ზეგავლენა, პრაქტიკული ზეგავლენა მოახდინონ იმ გარემოზე, რაც არის ქვეყანაში? თუმცა მოდით პირდაპირ საუბარი ამ თემაზე გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ. გადაცემაში რეკლამის დროა.
ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს დავით უსუფაშვილთან. ბატონო დავით, შეხვედრა ჰქონდათ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრთან, რომელიც შეხვდა ხელისუფლებასაც, შეხვედრა ჰქონდათ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან. ითხოვთ მათგან მეტად ჩარევას პრინციპში ქვეყნის საშინაო საქმეში, როგორც არის იგივე სამართლიანი საარჩევნო გარემო. მათგან ითხოვთ იმას, რომ ყურადღება მიაქციონ, რომ ხელისუფლებამ არ გააყალბოს არჩევნები და ჩატარდეს ობიექტურად. Რა შეუძლიათ მათ პრაქტიკულად ამისთვის გააკეთონ? Რადგან მიხელ სააკაშვილმა არათუ დაუშვათ დიპლომატების რჩევებზე, ან საგარეო საქმეთა მინისტრის რჩევებზე, არამედ ამერიკის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ მან თქვა, რომ ერთია, როდესაც ვიღაცა რაღაცას გირჩევს, მაგრამ გადაწყვეტილებას ის იღებს თვითონ. ეს ცალსახად განაცხადა. Კარგი, დავიწყოთ მაგით. გადაწყვეტილებას იღებს ხალხი, იმიტომ რომ ხელისუფლების წყაროა ხალხი. ამიტომ მიხელ სააკაშვილის გადაწყვეტილება, რომ ამ შემთხვევაში ეს მის ხელისუფლებაში დარჩენა არ დარჩენა შეეხებოდა, მაგრამ ხო, ამიტომ მასე არა ეს დამოკიდებული, უნდა გაუცხოთ იმედი. ხალხი იღებს ამ გადაწყვეტილებას და არჩევნები ამიტომ ასაჭირო, რომ ხალხმა გადაწყვიტოს ყველაფერი. ამასთანავე ამ საკითხებზე საერთაშორისო ორგანიზაციებთან თუ უცხო ქვეყნის წარმომადგენლებთან საუბარი და მათი დაინტერესება, ეს არანაირად არ ჩაითვლება საშინაო საქმეებში ჩარევად, იმიტომ რომ საქართველო არის მონაწილე მთელი რიგი საერთაშორისო ხელშეკრულებების, საერთაშორისო ორგანიზაციების წევრია და ამ ორგანიზაციებში წევრობა ყველა სახელმწიფო სავალდებულებს გარკვეული სტანდარტების დაცვას. ჯერ კიდე 22 წლის წინ, როდესაც საქართველო გაეროს წევრი გახდა და ეს გაგვიხარდა, ეს ნიშნავს იმას, რომ გაეროს ფუძემდებლური პრინციპები უნდა ვაღიაროთ. როდესაც საქართველო ევროსაბჭოს წევრი გახდა და ბატონ მაჟვანი ამბობდა, რომ და იცით ფრაზა, მაშასადამე მე ვარ ქართველი, მაშასადამე ვარ ევროპელი. და თუ გავხდით ევროპელი, იმ ევროსაბჭოს თავისი სტანდარტები აქვს და საქართველოს ვალდებულება აქვს აღებული, სახელმწიფო ვალდებულება, რომ ეს სტანდარტები დაიცვას. ეს პირველი შეხედვა პოლიტიკურ თავისუფლებას. ასეთი მკაცრი მოთხოვნა. არა, ამიტომ მე იმ ნაწილში ვამბობრო. სახელმწიფოების მიმართ. მე უბრალოდ იმ ნაწილში ვამბობრო, ეს ქვეყნის საქმეებში ჩარევად კი არ ითვლება, ეს ითვლება ქვეყნის მიერ იმ სტანდარტების შესრულების მოთხოვნად. რა შეეხება უფრო კონკრეტულად დღევანდელ შეხვედრებს გერძო გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრთან, მეცნობ ბატონმა ირაკლი ალასანიამაც ვისაუბრეთ ერთი მხრივ პრობლემებზე და მეორე მხრივ იმაზე, რომ აუცილებელია ქვეყანაში გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის მოვლინება. ჩვენ მანამდე გახდით ეუთოში, ვიყავით ვარშავის ოფისში, რომელმაც ეს უნდა გააკეთოს და ბატონმა მინისტრმა ძალიან ცალსახად გითხრა, რომ კი მე საკითხი დავსვი პრეზიდენტთან და მან თქვა, რომ ის ნამდვილად მოიწევს სადამკვირვებლო მისიას. ეს იმიტომაა მნიშვნელოვანი, ოფიციალური მოწვევის გარეშე ვერავინ ვერ ჩამოვა აქ ოფიციალური სტატუსით, თორე ისე ყველა გვაკვირდება და ბევრი გვიყურებს რა ხდება ამ ქვეყანაში. და გერმანიის მთავრობა მზად არის აღმოუჩინოს სათანადო დახმარება იმ ორგანიზაციებს, ვინც სადამკვირვებლო მისიით ჩამოვლა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ამ მიმართულებით ვაგრძელებთ სვლას. უშუალოდ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრთან ჩვენ ძელ დიდი ხნის ურთიერთობა გვაკავშირებს. გერმანელი ლიბერალების ლიდერი იყო წლების განმავლობაში, აქაურობა ძალიან კარგად იცის, სხვა ხალხიც იყო იქ. მაგრამ მთავარი სხვა რამეა, დღეს ჩვენ დიპლომატებსაც და მინისტრსაც ვესაუბრებოდით იმაზე, თუ რა ხდება საქართველოში, თუ რაოდენ არის შეშფოთებული და შეშინებული ხელისუფლება და რა ზომებს მიმართავს იმისთვის, რომ არჩევნებამდე დააშინოს ხალხი, დათრგუნოს საზოგადოება, დახუროს თუ კი სადმე რამე, ასე ვთქვათ, იხსნება ამ შემთხვევაში ჩვენი ოფისები და დიპლომატებს დღეს ჩვენ გავაცანით ძალიან კონკრეტული დოკუმენტები. იმიტომ რომ მოგეხსენებათ ხელისუფლებამ, კერძოდ კონტროლის პალატამ, თავისი ეს მოქმედებები, ის რომ ასობით ადამიანი გამოიძახეს სხვადასხვა შენობებში და იქ მიაყენეს შეურაცხყოფა და უამრავი ამბები ხდებოდა, თქვენს მაყურებელს უბრალოდ აღარ შევახსენებ, ამას ყველაფერი ცნობილია. ამისთვის დიდი მადლობა თქვენს და ძალიან ბევრ მედია საშუალებას, მათ შორის რეგიონულს, რომლებიც ძალიან სერიოზულად მუშაობენ, არასამთავრობო ორგანიზაციები, ომბუდსმენის აპარატია ჩართული ამ ყველაფერში და საზოგადოება მიცის რა ხდება. მაგრამ თავად რა არის, ხელისუფლება ამბობს, რომ თითქოს ეხლა რაღაცეები აღმოაჩინა იქ. და ერთ-ერთი თემა ეს არის ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის ხარდამჭერი ხელმოწერების შეგროვების საკითხი, ვინ აკეთებდა ამას, როგორ აკეთებდა და თითქოს ჩვენ რაიმე დავმალეთ ოდესმე. საუბარია იმაზე ძალიან კონკრეტულად, რომ ხარჯები არ არის ნაჩვენები. აი ხარჯებს და სხვა ჩვენს განსაკუთრებით მახულდება ყურადღება, როგორც კონტროლის პალატის განცხადებებში, ასევე სხვა სხვა პოლიტიკური თანამდებობის პირების განცხადებებში ოფისის ხარჯებზე. აი ორივე თემაზე მინდა გიპასუხოთ. პირველ რიგში მე წამოვიღე და მინდა რომ ყველა მნახოს, ესა ის ხელშეკრულებები, რომელიც რესპუბლიკურმა პარტიამ გააფორმა საქართველოს სხვადასხვა რაიონებში და ქალაქებში ჩვენს აქტივისტებთან, ძირითადად პარტიის წევრებთან, ეს ხდებოდა ნოემბერ-დეკემბერში, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ პოლიტიკური პარტიისთვის ძალიან დამახასიათებელი კამპანია, ამორჩეველთა აღწერა, კარდაკარის პრინციპით.
და პარალელურ რეჟიმში შეგროვდა ხელმოწერები იმ მოქალაქეების მხრიდან, ვინც მხარს უჭერს ბიძინა ბიანიშვილის მოქალაქეების აღდგენას. ეს მოხდა ნოემბერ-დეკემბერში. ყველაფერი არის დოკუმენტირებული. გადარიცხვები განხორციელდა საბანკო ანგარიშების მეშვეობით. Ფინანსური დოკუმენტაცია ჩაბარდა საგადასახადო ინსპექციას, მთელი ის ინფორმაცია ჩაბარდა კონტროლის პალატას, ასე რომ ამ თემაზე მათთვის ყველაფერი ცნობილი იყო ყოველთვის. ამიტომ ეს არის საბაბი. ერთიცაა, რომ ეს ყველაფერი იყო ნოემბერ-დეკემბერში, მანამდე სანამ ეს კანონი ამოქმედებოდა და საერთოდ კონტროლის პალატას რაიმე გაუჩნდებოდა ჩვენდამი პრეტენზია. მეორე, მეორე, ეხლავე, ქალბატონო, შეიძლება ამაში რომ სიცხადე შევიტანოთ. Კონტროლის პალატა ამბობს, რომ პარტიები რაღაც არასწორად ფინანსდებიან. ამასობაში მიყვებიან იმ ხალხს, ვინც პარტიიდან იქეთ მიიღო დაფინანსება და გასამრჯელი. ანუ ეს ხალხი, რომლებიც ხელშეკრულების საფუძველზე, საშემოსავლო გადასახადის გადახდის შემდეგ და ყველაფრით და ყველაფრით და ყველა დოკუმენტის გაფორმებით პარტიამ იქეთ გადაუხადა მათ გასამრჯელი. და ამ ხალხს საბაბად ამ თემას უდებენ და სინამდვილეში 5-6 საათიან დაკითხვაზე ეკითხებიან, ვინ იყო მათი ბაბუა, რომ რავის უჭერდა მხარს ეს ოჯახი 97 წლიდან დღემდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე თემა. თუ ლაპარაკია იმაზე, რომ ვინმე საინტერესებს ჩვენი ოფისების გახსნის თემა. და ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ თვითონ რამეს ვარღვევთ ოფისებს ხსნით და ფულს არ ვიხდით და ეს როგორ ხდება? რაშუაშია ის 300 და 400 ადამიანი თელავში, კასპში, გარელში, ჩხოროწყუში და ასე შემდეგ. თუ ეს კითხვაა ქვინმეს? ვის უნდა გითხოს? ალბათ მე უნდა გითხონ რესპუბლიკური პარტიის თემაზე და სხვა ჩემს კოლეგებს. ა ბატონო, ხელშეკრულებები, რომელთაც ჩვენ დაქირავები ყავს კომპანია, რომელიც ჩვენთვის ეძებს ოფისებს, სათანადო აღჭურავს ამ ოფისებს და ქვეკირავნობის გზით ჩვენ ქირავთ უკვე კოალიციაში შემოვალი პარტიები ამ კომპანიისგან. ჩვენ ოფისების გახსნა დავიწყეთ 5 მარტიდან. შესაბამისად, პირველი ოფისი ჩვენ გაგვიჩნდა 5 მარტს. აქედან გამომდინარე, რას გვეკითხება კონტროლის პალატა? ნოემბერ-დეკემბერში რატო არ გაქვთ ამაში ფული გადახდილიო? ან იანვარ-თებერვალშიო? მაშინ როცა ოფისები მარტში გაიხსნა. ასე რომ ეს არგუმენტიც არის სრულიად უსუსური. ბატონო, გასაგებია თქვენი ლოგიკა? გაგაგრძელებინებთ აუცილებლად უბრალოდ ჩაგეკითხებით. ეს ლოგიკა გასაგებია? ცხადია ეს ყველაფერი არის სასახული შესაბამის საბუთებში. გასაგებია ის შეკითხვებით, რაც დაუსვეს მართლაც 5-6 საათიანი დაკითხვები დროს ამ ადამიანებს, მათ ჩხრეკდნენ, აიძულებდნენ გაეხადათ ტანზე. დიახ, გუშინ იყო ჩვენთან სტუმრად პირდაპირ საუბარი ჰქონდა ადამიანთან, რომელიც უშუალოდ დაკითხეს. სხვა შორის სამი იურისტის თანდასწრებით, მაგრამ არც ამ სამი იურისტს, რომლებიც იყვნენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები, არც იმას, რომ პრინციპში მიუხედავად იმისა, რომ უშლიან ხელ ჟურნალისტებს საქმიანობის განხორციელება, ჟურნალისტებს მაინც გამოაქვთ იქიდან ინფორმაცია. ამ ადამიანებს აქვთ საშუალება მოვიდნენ პირდაპირ ეთერებში და ისაუბრონ, როგორ ექცეოდნენ მათ კონტროლის პალატის წარმომადგენლები დაკითხვის დროს. ეს არაფერხებს ხელისუფლებას. რომ გააგრძელოს იგივე კონტროლი. დიახ, ეს არაფრის მაჩვენებელია. მესმის და სწორედ ძალიან სწორად დაჭერილი ნიუანსია თქვენს მიერ. ესე იგი, რატო აგრძელებს ხელისუფლება ამას, როცა ყველა ყველაფერი იცის, საერთაშორისო ორგანიზაციებმაც და ქართველმა ხალხმაც ყველა ყველაფერი იციან და რატო აკეთებს ამას ასე უხეშად, ასე ჯიუტად და ასე უკანონოდ? ერთადერთი რამის გამო. ამითი ხელისუფლება სურს დემონსტრირება იმისა, სხვა მოქალაქეებისთვის, არა იმათთვის, ვისაც ეძახიან, სხვა მოქალაქეებისთვის, რომ ჩვენ ყველაფერზე წამსვლელი ვართ. ამიტომ ჯგუით იყავით. ყველაფერზე წამსვლელი ვართ. შეგვიძლია გავაყალბოთ კონტროლის პალატის ვე ვითომ დოკუმენტი და ამითი დაგიბაროთ თქვენ იქ. შეგვიძლია იქ ჩაგიწეროთ იმ დოკუმენტში, რომ თქვენ მოწმე კი არა, ბრალდებული ხართ და მერე სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიქცეთ, როგორც მოწმე. ახლა თუ არ არის ამის საუცხლებელი სამართლებრივი განათლება, რომ მიხვდეთ რაზეა საუბარი. ფოთში დღეს დაიბარეს ჩვენი იქაური ორგანიზაციის ხელმძღვანელის ვაჟი. უკვე პოლიციამ ახლა კონტროლის პალატა არაფერ შუაშია. და ამ ახალგაზრდა კაცს ბრალად ზდებენ იმას, რომ არ გამოცხადდა ჩვენების მისაცემად. ამასობაში ამ კაცმა ის განცხადება მივიდა იქ, რომ ჩაებარებინა, რომ რას თვლიდა ამ საქმეზე თავის სათქმელად. იქ არავინ არ დახვდა. დღეს წაიყვანეს და ეუბნებიან, რომ შენ გუშინ ჩაიდინე დანაშაული, რაც არის აბსურდი. და ამ დანაშაულთან დაკავშირებით, ჩვენს მიერ ჩადენილ დანაშაულთან დაკავშირებით, შენ გიბარებთ როგორც მოწმე.
ახტობით რაზე ალაპარაკი? ესე იგი, ანუ ადამიანი თან ბრალდება ჩვენებაზე, და აი შენს მიერ ჩადენილ დანაშაულის თაობაზე მოწმედ გეძახით. ეხლა ამ ხელა აბსურდზე რატომ იდიან? ხო იციან რომ მე ამას ვიტყვი? ხო იციან რომ თქვენ გაიგებთ, ყველა გაიგებს. ერთადერთი რამის გამო მიდიან. მათი გათვლა იმაზეა, რომ საზოგადოებაში გაჩნდება განცდა. აი ამათთან არაფერი არ გამოვა. Და თუ ამ განცდამდე მივიდა ჩვენი საზოგადოება, მაშინ ის ორად იყოფა. ერთი ნაწილი, ამას არაფერი არ გამოვა და ხელს ჩამოუშვებს. მეორე ნაწილი, არაფერი არ გამოვა ამათთან არჩევნების გზით, ამიტომ წავედით ისევ ჩვეული გზით. Садме შევიკრიბოთ და დავიძახოთ ძირსმიშა და ამით დამარცხდება ხელისუფლება. მაგრამ თქვენ რა საკეთებთ? ეს ორი გზა გამოირიცხოს. ორივე ეს გზა არის ჩიხი. ამიტომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, გავაგრძელებთ მეთოდურად და ძალიან ჯიუტად. ის ხალხიც, ვინც იყვნენ დაბარებულები და ყველა მიხილა ამ დღეების განმავლობაში, რესპუბლიკელებიც, თავისუფალი დემოკრატებიც, არაპარტიულებიც, რომლებიც ამ დაბარებებით და ამ ყველაფრით კი არ შეშინდნენ და კი არ ჩაიკეტნენ პირიქით, გადავიდნენ შეტევაზე საკუთარი უფლებების დასაცავად. ეს უნდა იყოს ძალიან კაფიო სიგნალი ყველასთვის. დარწმუნებული ხარ ბატონო დავით, რომ უმეტესი ნაწილი გადავა შეტევაზე? დარწმუნებული ვარ. დარწმუნებული ვარ უბრალოდ, იმიტომ რომ მაგ ყოველდღიური კონტაქტი ამ ხალხთან. ყოველდღიური კონტაქტი ხდები კიდეც, აქაც იყო ხალხი ჩამოსული, მეც ჩავდივარ, ვესაუბრები, ბიძინაევანიშვილი იყო ჩასული გურჯაანში, იქ შეხვდა ხალხს, ყოველდღიური კონტაქტი ვართ. ეს ხალხი გაათმაგებული ენერგიით უპასუხებს ამ ყველაფერს, ამიტომ მე მივმართავ სხვებს. ტელემაყურებელს, ამომრჩეველს, მოქალაქეებს, რომელსაც პოლიტიკურ პარტიასთან არანაირი კავშირი არ აქვთ, რომ მათ ჰქონდეს ჩვენი იმედი იმ ნაწილში, რაც ჩვენი გასაკეთებელია, ოფისებიც გაიხსნება, აქტიურობაც დაიწყება, გაზეთებიც გავრცელდება. ეს პირდაპირ უკავშირდება სწორედ იმას, რომ ვერ ჩამოყალიბდეს ქართული ოცნების ინფრასტრუქტურა. ხელისუფლებას ეს უნდა. დაკავშირებულ ნიუანსებზე იბარებენ ხალხს. რა თქმა უნდა, მაგრამ თუ გუშინ წინ, მაგალითად ის ხალხი, ვინც ოფისის მოქირავებას რომ გადაწყვეტდა ჩვენთვის და ხელისუფლება მათ დაადგებოდა, შეაშინებდა, გადააფიქრებინებდა და გვეუბნებოდნენ შარში ნუ გავხევთ, დღევანდელი მდგომარეობით ეს ხალხი უკვე ძალიან სერიოზულად ალაპარაკდა და იქ სადაც საჭირო იქ ალაპარაკდა. აქაც მოვლენ, ცოტახანი გვაცადეთ. ანუ ხალხი, რომელთა მიმართაც ხელისუფლება ასეთი გზით ცდილობს ურთიერთობას და მათ დაშინებას, პირიქით ეს ხალხი აქტიურდება. ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ მინდა ეს გავიმეორო, რომ ამ საქმეში ყველა უნდა გქონდეს ერთმანეთის იმედი. ინფრასტრუქტურა ჩამოყალიბდება, შტაბებიც შეიქმნება, მაჟორიტარი კანდიდატებიც გამოჩნდება, დამკვირვებლებიც ჩამოვლენ. ჩვენს გასაკეთებელ საქმეს აუცილებლად გავაკეთებთ. და ერთი დაჭერილი და ერთი დაკავებული ადამიანის ადგილზე 7 და 8 ჩადგება მწყობში. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ ასევე თავისი როლი შეასრულოს. თავისი როლის შესასრულებლად არ არის აუცილებელი, რომ ყველა, მაგალითად თუ გაიგებენ ამ დაგვარ ფაქტებს, ხვალვე ქუჩაში გამოვიდნენ. ეს არ არის აუცილებელი. ძალიან კონკრეტულ ქმედებებს შევთავაზებთ ჩვენ თითოეულ მოქალაქეს. აი როგორს მაგალითად? ეხლა ვერ გეტყვით. ეხლა ვერ გეტყვით. ისეთ მოქმედებებს, რომლის შესრულება თითოეული ღირსეული მოქალაქის შესაძლებლობებშია, ყოველგვარი დამატებითი ხიფათების და პრობლემების შექმნის გარეშე. დღესაც და არჩევნების მოახლოების კვალობაზეც. ეს არის გადამწყვეტი. ეს არის მნიშვნელოვანი. ვერანაირი საგარეო საქმეთა მინისტრები უცხო ქვეყნიდან, ვერანაირი უცხოელი დამკვირვებლები, ვერავინ ვერაფერს ვერ გვიშველიან, თუ ჩვენ თავს არ ვუშველეთ. ამ ამბავში, როგორც გითხარით, ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს, რომ სწორ გზას აგვაცდინოს. მოთმინებიდან გამოგვიყვანოს, გაგვაბრაზოს, ზოგი შეაშინოს, ზოგს ხელი ჩააქნევინოს, რომ არჩევნებამდე მივიდეს საზოგადოება დაბნეული, დემორალიზებული და ასე შემდეგ. ანუ არჩევნებამდე მოიგონ არჩევნები. რა თქმა უნდა, ეს ამოცანა ჩვენც გვაქვს, არჩევნებამდე უნდა მოიგოთ არჩევნები. მაგრამ ბატონო დავით, დიდი ბოდიში გაწყვეტნებთ, არ დამავიწყდება ის, რომ პასუხი გაქვთ გასაცემი იმაზე, რა მოქმედებებს სთავაზობთ ადამიანებს, რისი განხორციელებაც შეუძლიათ, მაგრამ გარდა ამისა, ნაცმოძრაობას, რომელიც პრინციპში გაიგივებულია დღევანდელ სახელმწიფოსთან, აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტები, რომლებსაც ასევე იყენებენ საკმაოდ წარმატებულად. ეს არის ერთი დაუშვათ აგიტაცია ნაციონალური ტელეარხებით, რომლებიც მთელ საქართველოზე ვრცელდება. ეს არის საარჩევნო ტექნოლოგიები, რომელსაც წარმატებით იყენებენ არჩევნებამდეც. ეს არის კანონები, რომელსაც ასევე წარმატებით იყენებენ. ანუ კონკრეტული ბერკეტებია ძალიან. თქვენ რა გაქვთ ასეთივე კონკრეტული, რითიც შეგიძლიათ დაუპირისპირდეთ? ჩვენი კონკრეტული ბერკეტი არის ის, რომ ბანალურად ჟღერს, ხო? მაგრამ ასეა.
სიმართლეა ჩვენი კონკრეტული ბერკეტი, კანონია ჩვენი კონკრეტული ბერკეტი და ჩვენი მაგალითად ჩვენს მოქმედებებში კანონიერება. აი ეს ადამიანი ახალგაზრდა ბოტში, რომელიც დღეს იმ დაკითხვიდან გამოუშვეს ასეთი დანაბარებით. აი ყოვლად უსაფუძვლო და უმსგავსო და უკანონო პროცესის შემდეგ. ხო წადით და ჩვენ ვიფიქრებთ ახლა 1000 ლარი დაგაჯარიმებს თუ ერთი წლით ციხეში ჩაქცევთ. აი ეს ახალგაზრდა თუ ციხეში ჩასვეს. ის იქნება მართალი. Და ამ სიმართლით გატყდება ეს ხელისუფლება. ეს როგორი ამბავია? ჩვენს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, განსაკუთრებით ამ ხელისუფლების პირობებში, უკანა პლანზე გადავიდა ისეთი ცნებები, როგორცაა ღირსება, მორალიზმეობა, სიმართლე, საზოგადოებრივი რაღაცა აღტკინება, ენთუზიაზმი და ასე შემდეგ. ჩვენ ამ ყველაფერს უნდა მოუყაროთ თავი. რაც შეეხება კონკრეტულ ბერკეტებს, ისინი ცდილობენ ამორჩეველთა სიაში თავიანთვის სასარგებლო რაღაცა მექანიზმები ჩადონ. ჩვენი მხრივ გვაქვს მზად ამორჩეველთა სიის მონიტორინგის და გადამოწმების ძალიან კონკრეტული მექანიზმები. კომპიუტერულიც და ისეთიც, რომელზეც მიგანიშნეთ. ჩვენ ბევრი რამ უკვე აღრიცხული გვაქვს. ეს ხალხი ნოემბერ-დეკემბრის სიცივეში და ყიამაში ტყუილ არ დადიოდა მთელ საქართველოში. ჩვენ გვაქვს ეს მონაცემები და ინფორმაცია, რომელსაც გამოვიყენებთ საჭირო მომენტში. ჩვენ გვაქვს მთავარი ამბავი, მოსახლეობის მხარდაჭერა. ამ მხარდაჭერას სჭირდება რეალიზება და მატერიალიზება, ამას სჭირდება დემონსტრირება და მე ამიტომ ვამბობ ახლა კონკრეტულად ვერ და არ გეტყვით, უბრალოდ არ იქნება სწორი ჩემგან იმ უფრო კონკრეტული ნაბიჯების წინასწარ გამოცხადება. ჩვენ მივდივართ ჩვენი გეგმით და ყველამ ძალიან კარგად მინდა გაიგოს ეს, მტერმაც და მოყვარემაც, რომ ამ გეგმიდან და ამ გეზიდან კოალიცია ქართულ ოცნებას ვერ გადაახვევინებენ. და გეგმაში რა შედის? აი მიდის ეს უბედურება და ასობით ადამიანს ეძახიან დაკითხვებზე და შეურაცხყოფას აყენებენ. ამის პარალელურად იხსნება ჩვენი ოფისები. ხვალ ხაშურში გაიხსნება ოფისი. ორშაბათს კიდე სხვაგან გაიხსნება ოფისები. ანუ ის ინფრასტრუქტურა, რომლის შეფერხება დანგრევისკენ ამ მიმართული ხელისუფლების კმენდებები, ის კეთდება და გაგრძელდება ეს ამბები. ჩვენი მუშაობა. ვერ შეგაფერხებენ? ვერ გაფერხებენ ახლა მაგალითად? ვერა, მე გიტყოდი ვერა და რატო? იმიტომ რომ ჩვენ ასეთ რამეებს ველოდით. ამიტომ ეს როგორ გითხრათ, აი გათვლილია. მარტივად ხელის გულზე დევს ეს ამბავი. ჩვენ ვიცოდით და ახლაც ვიცით, რომ თუ ვინმე ხვალ 100 ლარს შემოწირავს რესპუბლიკურ პარტიას, იმას მიადგებიან იქეთ. ეს ხალხი იყო მზად ამისთვის, ბატონო დავით, თქვენ ანუ ისინი ვინც დაიბარეს, ვინც დაამცირეს, ვინც დაკითხეს, ისინი მზად იყვნენ ამისთვის. ეს ხალხი, ეკა, ეს ის ხალხი ამ შემთხვევაში, რომლებსაც ყველაფერი გამოვლილი აქვთ. ბევრს 9 აპრილიდან მოყოლებული, სხვებს არ ვიცი 7 ნოემბრიდან მოყოლებული. ეს ის ხალხია, რომელთა გატეხვა და შეშინება და რაღაცა ხელების ჩამოყრა რომ შესაძლებელი ყოფილიყო, აქამდე ვერ მოვიდოდნენ. ეს ის ხალხია რესპუბლიკელების და სხვა პარტიის წარმომადგენლებიც, ვინც ამ შემთხვევაში აი აქტივია, ბირთვია. მე მაგალითად ზესტაფონში დაკითხვა რომ მიმდინარეობდა, გამოვიარე რიგ და არ ავსულ არ იმ შენობაში, მაგრამ იქ კონდა შეხვედრა ხალხთან. ეს არის ხალხი, რომელიც იქიდან გამოვიდა აი გაათმაგებული ენერგიით და სიცილით, რომ ესენი ვინ არიან? აქამდე დაეშვნენ, რომ ესე იგი მთხოვენ, რომ ფეხსაცმელი გავიხადო და ისე შევიდე და გამოვიდე და ანუ ამ ყველაფერს ეს ხალხი უყურებს ისე, როგორც უნდა უყურებდეს. იმიტომ რომ ეს არ გვიგვირს, გვიხარია, რა თქმა უნდა არ გვიხარია. რა თქმა უნდა გვერჩივნა, ჩვენ ახლა აქ ვისხდეთ და ხელისუფლებასთან ვსჯელობდეთ, დებატობდეთ, განათლების სისტემა როგორ ავაწყოთ უკეთ და ტერიტორიები როგორ დავიბრუნოთ უკეთ და ნატოში როგორ შევიდეთ უფრო სწრაფად. მაგრამ ნუ ამ ხელისუფლებამ გადაწყვიტა, ძალიან დიდი ხანია სამწუხაროდ გადაწყვიტა, რომ საკუთარ თავს აი პოლიტიკური საფლავი გაუთხაროს. და ამ მოქმედებებით ერთადერთი რამე ხდება. აი თავიანთვის გათხრილ პოლიტიკურ საფლავს უფრო ღმერთ ხრია. ძალიან დიდი მადლობა. ეს არ არის კარგი, ეს არ არის გასახარი, მაგრამ ეს იყო მოსალოდნელი და ამიტომ ყველამ უნდა გავიგოთ და გავიაზროთ, რომ ამ ტიპის მოქმედებებით ერთი არ უნდა შეგვაშინონ და ვერ შეგვაშინებენ, მეორე არ უნდა დაგვაბნიონ და არ გადაგვახვევინონ სწორი გზიდან და არ უნდა გაგვიჩინონ იმისი განცდა, რომ არაფერი არ გამოვა. არაფერი რომ ამარ გამოდიოდეს, ხელისუფლება არჩევნებამდე 6-7 თვით ადრე აი ამ ამბებს არ დაიწყებდა. მათ უნდათ არ დაუშვან ის, რომ ქართველმა ხალხმა ერთმანეთი დაინახოს, რამდენი ვართ თურმე, ვინ წინააღმდეგი ვართ ამ ხელისუფლების ეხლავე, აპრილში და მაისში. რომ მე ნაკლები პრობლემა ქონდეთ, მაგრამ პირდებით ყველას, ჩვენ ერთმანეთს დავინახავთ,
მათ შორის ერთად დგომნით. დიდი მადლობა. მადლობთ. დავით უსუფაშვილი იყო ჩვენი სტუმარი რეკლამის დროა გადაცემაში. რეკლამის შემდეგ სტუდენტ ლევან ლორთქიფანიძესთან ერთად დაუბრუნდებით.